ჰიბრიდი საუკეთესო ავტომობილებია. 4 ლიტრა ბენზინს წვავს და არის ჰიბრიდი და მყავს ბენზინიც. ზეთი Toyota-სი, Mitsubishi-ს და Nissan-ის და Lexus-ის ზეთიც გვაქვს. ეს არის ორიგინალი ქარხნული ზეთი. აქ არ ჩაჯდი მარია. აქ არა, ავატარში. არა, იმ გარეთ თეთრი მანქანა რო დგას, იმას ჩაჯექი. აი ეს არის მარი, ეს არის ზიკერი. თბილისში ჩვენ ეს ის არის, ჩვენ თბილისში რო ჩავწერეთ გადაცემა, მაგრამ სხვა ფერი რო იყო, მე რო დავჯექი და რომ ვეღარ გადმოვდიოდი. გუშინ ჩამოსვლა რო არ გინდოდა, აი შავი ფერი როგორ მოგიხდება? მაგრა სხვათა შორის ინტერიერი არის გიო rose gold-ი და rose gold-ი არის ჩემი საყვარელი ფერი და სამკაულები თუ rose gold-ი მაქვს. ნახე რა ლამაზია. ქალბატონებო და მამაკაცებო, ეს მანქანა თქვენი საუკეთესო არჩევანი იქნება. ჩვენ რა ვთქვით ამის ფასი? 42,900 დოლარად ვყიდით, ნუ ექვივალენტი ლარიში ვყიდით ამ ავტომობილს. მობრძანდით ქალბატონო? მობრძანდით? მობრძანდით? არ მტოვებს. მობრძანდით? მობრძანდით? ბიძია, შინით არ დარჩე ამ მანქანაში, იმიტომ რომ დაცვა არის, კარი ჩასაკეტია, ხო? არც ერთი მანქანიდან ნანი ჩამოსვლა არ უნდა რომ დაჯდება. ახლა აი ეს ავტომობილი, შეხედეთ? აი უბრალოდ შეხედეთ. ეს ავტომობილი მარიამის თხოვნით ჩვენს კომპანიას ყავს თავისი წარწერით და თუ ვინმეს ამ ავტომობილის დატესტვა უნდა, დავატესტიებთ. ეს ავტომობილი ზევით ადის, ქვევით ჩადის და გიორგი, არის ისეთი მანქანა დღეს, რომელსაც ესეთი ჩასახედი სარკე ქონდეს. ეს ჩასახედი სარკე არ არის. ეს პირდაპირ არის მონიტორზე, ხო? კი. ყველაფერი სენსორზეა. დედაშენი სად არის? ეხლა ამჟამად საბერძნეთში. ისვენებს, ხო? მოდი ერთი სურათი გადაუღე და გაუგზავნე დედიკო, ერთი მანქანა მიყიდეთ ხო? ჰა? მითხრა რომ ჩამოვალ, გიყიდიო. აქ მოიყვანე პირდაპირ, იმიტომ რომ მაგას უყვარს შავი ფერი და ნავაროჩენი ავტომობილები. მოდი ახლა უყურეთ, შეხედე როგორ არის. ეს ავტომობილების კარები თავისით იღება, ანახეთ, თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. გააკეთე აბა. ოთხივე კარი თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. ანუ ანუ ელექტროა ყველაფერი. დაბრძანდით? დაბრძანდით? ანუ.